თუ დიდ ბრიტანეთში გლობალური ტალანტის ვიზის მიღებას აპირებთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის დოკუმენტაციის მოწესრიგება. ამ ვიდეოში მე გაგინმარტავთ ყველა საჭირო ინფორმაციას, რათა თქვენ შეძლოთ თავდაჯერებულად მოამზადოთ თქვენი განაცხადი. ჩვენ დავყოთ პროცესები ორ მთავარ ეტაპად: დამოწმების ეტაპი და ვიზის განაცხადის ეტაპი. ეტაპი 2. ვიზის განაცხადი. და აი რა დოკუმენტები გჭირდებათ ვიზის განაცხადის დასამოწმებლად. დამოწმების წერილი. ეს წერილი გაიცემა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, სადაც დასტურდება თქვენი დამოწმება თუ ჯილდოს გზით მიდიხართ. ამ ეტაპს შეგიძლიათ გადაღტეთ და გამოტოვოთ. მეორე, მოქმედი პასპორტი ან სამგზავრო დოკუმენტი. პასპორტი უნდა იყოს მიმდინარე და შეიცავდეს თქვენს ნათელ ფოტოს. მესამე, ვიზის განაცხადის ფორმა. ამ ფორმას უნდა გქონდეს ონლაინ ზუსტად და შევცდეთ ზუსტად ონლაინ, დააკავშირებთ ინფორმაციას, რომელიც თქვენ მიაწოდეთ და ასევე ყველა დოკუმენტი. მეოთხე, ბიომეტრიული მონაცემები. ეს ნიშნავს, რომ თქვენი ბიომეტრიული მონაცემები უნდა იყოს ფოტოებთან ერთად და უნდა გაიტანოთ ვიზის სააპლიკაციო ცენტრში. ტუბერკულოზის ტესტის სერტიფიკატი. ეს მხოლოდ იმ ქვეყნების მოქალაქეებისთვის არის საჭირო, რომლებიც ბრიტანეთის ტუბერკულოზის ტესტირების მოთხოვნებში არიან და ეს არ არის ყველასთვის სავალდებულო. მეექვსე, ასაკისა და იდენტობის დამადასტურებელი დოკუმენტი. თქვენ უნდა იყოთ 18 წლის ან მეტი, რათა განაცხადი შეიტანოთ. ასევე მეშვიდე, ოჯახის ურთიერთობების დამტკიცება, ეს შეიძლება იყოს ქორწინების მოწმობა, მოქალაქეობრივი პარტნიორის მოწმობა და ასე შემდეგ. შვილების დაბადების მოწმობა, თუ ისინი 18 წლამდე არიან. მერვე, სამართლებრივი რეზიდენციის დამტკიცება, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ ხართ თქვენი ქვეყნის მოქალაქე, უნდა წარუდგინოთ საქართველოსა და დიდი ბრიტანეთის კანონმორჩილი რეზიდენციის დამადასტურებელი დოკუმენტები. მეცხრე, ეს არის ემიგრაციის სტატუსის დამტკიცება, თუ ბრიტანეთში ცვლილება ხდება ასეთ შემთხვევაში უნდა წარუდგინოთ თქვენი მიმდინარე ბრიტანეთის რეზიდენციის ბარათი და ასევე ვიზის დოკუმენტები. ამ დოკუმენტების სწრაფად მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი შეცდომაც კი არ არის დასაშვები, რადგან შეიძლება ყველაფერმა შეაფერხოს პროცესები და ჩააგდოს თქვენი განაცხადი. ბლოულექში კი ჩვენ თითოეულ განაცხადს ვამზადებთ ყურადღებით, ზუსტად და სტრატეგიულად, რათა თქვენ შეძლოთ კონცენტრირება თქვენს საუკეთესო საქმეზე და იყოთ გამორჩეულები. თუ ეს თქვენი შემთხვევაა და იცნობთ ვინმეს, ვინც ამ პროცესში დახმარება საჭიროებს, ნუ დააგვიანებთ და გეგმეთ უფასო კონსულტაცია ჩვენი მიგრაციის სპეციალისტთან.